Richard Bachi. Tolia სახელად Jonathan Livingstone. Namdvil Tolia Jonathans titol ჩვენგანში მცხოვრებს. Ავტორი. პირველი ნაწილი. ირიჟრაჟა. ამომავალი მზის ხივები ოქროსფრად აციმციმდა წყნარი ზღვის პაწაწინა ტალღებზე. ნაპირიდან 1 მილის დაშორებით თევსაჭერმა გემმა წყალი აღელვა. ამ ცნობამ წამიერად მიაღწია სასაუზმოდ გამზადებული გუნდის ყურამდე. რამდენიმე წუთში ათასობით თოლია გემს მიაწყდა და საჭმლის მოსაპოვებლად ერთმანეთში აირია. დაიწყო რიგითი ფუსფუსით აღსავსე დღე. იქით კი გემისა და ნაპირისგან მოშორებით ყველასგან განმარტოებით საწვრთნელ ვარჯიშებს ატარებდა თოლია ჯონათან ლივინგსტონი. ჯონათანი 100 ფუტის სიმაღლეზე აფრინდა, აპკიანი ფეხები დაუშვა, ნისკარტი ასწია, მორკალული ფრთები წინ გაიშვირა და ტკივილის მიუხედავად შეეცადა ეს მდგომარეობა შეენარჩუნებინა. წინ გაწეული ფრთები სიჩქარეს ამცირებდა, ახლა იგი ისენელა მიფრინავდა, რომ ნიავის სახეზე ეფერებოდა, ხოლო ოკეანე მის ქვემოთ აღარ მოძრაობდა. ცდის სურვილმა დაიმონა, თვალები მოჭუტა, სუნთქვა შეიკრა და სცადა სულ ცოტათი, არც კი, სულ ერთი დიუმით კიდევ მოეღუნა ფრთები. ბუმბული აეშალა, სიჩქარე მთლად დაკარგა და ჩამოვარდა. თოლიები ფრენისას, როგორც მოგეხსენებათ, არც არასდროს მერყეობენ და არც არასდროს ჩერდებიან. ჰაერში გაჩერება მათთვის სახელის გატეხვა, თავის მოჭრა. მაგრამ ჯონათან ლივინგსტონი არ ცხრებოდა. ძალების დაძაბვით ისევ მოღუნა აცახცახებული ფრთები. ნელ-ნელა, ნელ-ნელა და კვლავ მარცხი. მერე რა? ის ხომ ჩვეულებრივი თოლი არ იყო? თოლიების უმრავლესობას ფრენა იმდენად აინტერესებს, რამდენადაც ეს მისთვისაა აუცილებელი. გაფრინდეს საჭმლის საშოვნელად და დაბრუნდეს ნაპირზე. მათთვის მთავარია საკვები და არა ფრენა. ჩვენი თოლიასთვის კი მთავარი სწორედ ფრენა იყო და არა საკვები. ფრენა ჯონათან ლივინგსტონს ყველაფერს ერჩია. მაგრამ იგი ხვდებოდა, რომ მისამ გადაცებას სხვა ფრთოსნები კეთილი თვალით არ შეხედავდნენ. თვით მისი მშობლებიც ვერ ფარავდნენ შეშფოთებას, როცა ჯონათანი მთელი დღეებით მარტოვდებოდა, თავისთვის ვარჯიშობდა, რატომღაც წყლის ზედაპირთან დაფრინავდა. იგი ვერაფრით მიმხვდარიყო, რატომ ჩერდებოდა ჰაერში მეთხანს, როცა წყლიდან ცალი ფრთის სიმაღლეზე მიფრინავდა და რატომ ეხარჯებოდა ამ დროს ნაკლები ენერგია. დაჯდომისას, ჩვეულებრივ, ორი ფეხით დგაფუნით კი არ ჩადიოდა წყალში, არამედ მკვრივად აკეცილი ფეხებით წყლის ზედაპირზე გასრიალდებოდა ხოლმე და გარშემო მდოვრე ნაკადებს გაიყოლებდა. როცა მან ნაპირზეც დაიწყო ქვიშაზე სრიალი და ნაკვალების ნაბიჯი ზომვა, მშობლები მართლაც სერიოზულად აღშფოთდნენ. რატომ, ჯონ? ჰკითხა დედამ. რატომ ისე არ იქცევი როგორც ყველა? რატომ ეჯიბრები დაბლა ფრენაში ვარხვებსა და ალბატროსებს? რატომ არაფერს არ ჭამ? ჯონ, შენგან ცარიელი ბურტყლი და ძვლებიღა დარჩა. ვიყო ძვალი და ტყავი, მე ეგ სულაც არ მადარდებს, დედილო. მე მინდა ვიცოდე, რა შემიძლია ვაკეთო ჰაერში და რა არა. ეს არის და ეს, უბრალოდ მინდა ვიცოდე. მომისმინე ჯონათან, უთხრა მამამ დაყვავებით. ზამთარი მოახლოვდა. თევსაჭერი გემები სულ უფრო იშვიათად გამოჩნდებიან. თევზი სიღრმეში წავა. სწავლა თუ ქსურს, ჯობს საკვების მოპოვება ისწავლო. ფრენა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, მაგრამ მარტო ფრენით ხომ ვერ გაძღები? ნუ დაივიწყებ, იმიტომ დაფრინავ, რომ ჭამ. ჯონათანმა თანხმობის ნიშნად თავი დაუქნია. რამდენიმე დღეს იგი მართლაც ცდილობდა სხვა თოლიებივით მოქცეულიყო. გაჰკიოდა და თანამოძმეებს ეკინკლავებოდა ნავსადგომებსა და თევზ საჭერ გემებთან, ყვინთავდა თევზისა და პურის ნატეხების დასაჭერად. არაფერი გამოუვიდა. რა უაზრობა? გაიფიქრა მან და ძლივს დაჭერილი ანჩოუსი უკან დადევნებულ მშიერ მოხუც თოლიას გადაუგდო. ამ დროს ხომ ფრენის შესწავლას მოვახმარდი? მაინც რამდენი რამ აქვს შესაცნობი?
Аргасула ცოტახანი და ჯონათანი ისევ მარტო იყო შორს ზღვაში, მშიერი, გახარებული, აღტკინებული. ამჯერად ფრენისი სწრაფეს ამუშავებდა და ერთი კვირის ვარჯიში საკმარისი გამოდგა, რომ სიჩქარის შესახებ მეტი სწოდნოდა, ვიდრე ყველაზე სწრაფ თოლიას ამ ქვეყნად. 1000 ფუტის სიმაღლეზე ჯონათანი მკვეთრ პიკეზე გადავიდა და ფრთების ქნევით მთელი ძალით განაგრძო. მაშინ მიხვდა, რატომ იკეცავენ ფრთებს თოლიები პიკირების დროს. უკვე 6 წამის შემდეგ საათში 70 მილი სიჩქარით ეშვებოდა. ამ სიჩქარეზე ფრთა აქნევისას მდგრადობას კარგავს. ყველაც და უშედეგოდ მთავრდებოდა. ყოველ ღონეს ხმარობდა, ძალებს უკიდურესად ძაბავდა. სულ ტყუილად დიდ სიჩქარეზე მართვის კონტროლს ვეღარ ინარჩუნებდა. ისევ 1000 ფუტის სიმაღლე, ძლიერი ბიძგი წინ, გადასვლა პიკეში, ფრთების ძალუმად ქნევა და ვერტიკალურად ვარდნა. ყოველ ცდაზე მარცხენა ფრთა აქნევისას რატომღაც უშეშდებოდა, თვითონაც მარცხნივ იხრებოდა. მარჯვენა ფრთას აჩერებდა, რათა წონასწორობა აღედგინა, მაგრამ მარჯვნივ ყირავდებოდა და თითქოს ცეცხლში იხრა კებაო ბზრიალით ვარდებოდა. დიდი გარჯის მიუხედავად ფრთის აქნევა არ გამოუდიოდა. 10 ჯერ სცადა, 10-ვე ჯერ, როგორც კი სიჩქარე საათში 70 მილს გადააჭარბებდა, თავს ვეღარ იმორჩილებდა, აბურძგნილი ბუმბულების გროვაზე მსგავსებოდა და წყალს ენარცხებოდა. აჰა, გასაგებია, როგორც იქნა მიხვდა ჯონათანი, როცა არც ერთი მშრალი ბუმბული აღარ შერჩა. დიდ სიჩქარეზე ფრთები არ უნდა ამოძრაო, 50 მილამდე შეგიძლია იქნიო, მერე კი ერთ მდგომარეობაში უნდა გეჭიროს. შემდეგიც და 2000 ფუტის სიმაღლიდან დაიწყო. პიკეში შესვლისას ნისკარტი წინ გაიშვირა და ფრთები გაშალა. როგორც კი საათში 50 მილი განავითარა, ფრთების ქნევა შეწყვიტა. მართალია, ამისთვის ძალების უდიდესი დაძაბვა დასჭირდა, მაგრამ მაინც თავისი გაიტანა. 10 წამის განმავლობაში 90 მილი სიჩქარით მოხკროდა. ჯონათანმა თოლიებს შორის ჩქაროსნული ფრენის მსოფლიო რეკორდი დაამყარა. მაგრამ გამარჯვების სიხარული ხანმოკლე აღმოჩნდა. როგორც კი პიკედან გამოსვლა მოინდომა, როგორც კი ფრთების მოხრილობა შეცვალა, მართვა დაკარგა და ისევ ულმობელ ქარბუქში მოხვდა. თავი ვეღარ შეიკავა და ქვასავით გამაგრებულ წყალს დაასკდა. გონს რომ მოეგო, კარგახნის დაღამებული იყო. მის მოტივტივე სხეულს მთვარის შუქი დაჰნათოდა. დაფლეთილი ფრთები რკინის ნაჭრებად ქცეოდა და მაინც დამარცხების სიმძიმე უფრო მეტ ტვირთა დაწვა. თითქოს ინატრა კიდეც, ეს სიმძიმე საკმარისი ყოფილიყო, რათა თოლია სხეული ნელ-ნელაფს კერამდე ჩაეყვანა და ყველაფერი დასრულებულიყო. უკვე იძირებოდა, როცა შიგნიდან წამოსული რაღაც უცნობი დახშული ხმა შემოესმა. გამოსავალი არ არის, მე თოლია ვარ. ის უნდა ვაკეთო ისთვისაც ბუნებამ შემქმნა. იმისთვის რომ ყოფილიყავი გაჩენილი, ფრენის შესახებ ამდენი გამეგო, ტვინის ნაცვლად თავში სქემები მედებოდა. ჩქაროსნული ფრენისთვის რომ დავბადებულიყავი, შევარდენივით მოკლე ფრთები მექნებოდა და თევზების ნაცვლად თაგვებზე ვინადირებდი. მართალია, мама ჩემი, უნდა შევეშვა ამ უაზრობას. დავბრუნდები შინ, მშობლიურ გუნდში და დავკმაყოფილდები იმით, როგორიცა ვარ, საბრალო, სუსტი, თოლია. ხმა მიწყდა, ჯონათანი დაეთანხმა. ღამით თოლია ნაპირზე უნდა იყოს და არა ზღვაში. ამიერიდან ისიც წესიერი თოლია იქნება. ყველასთვის ასე აჯობებს. ჩამუქებული წყლიდან გაჭირვებით აზიდა სხეული და ნაპირისკენ გასწია. თან კმაყოფილი იყო, რომ მცირე სიმაღლეზე ძალების დაუხარჯავად შეეძლო ფრენა. არა, არა, გაიფიქრა თოლიამ. ძველებურად ცხოვრება არაფერს მარგებს. არც ის, რაც მისწავლია. მე ისეთივე თოლია ვარ, როგორც სხვა ნებისმიერი და მეც ისევე ვიფრენ, როგორც დანარჩენები დაფრინავენ. დიდი წამებით 100 ფუტამდე და ფრთების ენერგიული ქნევით ნაპირისკენ წავიდა. გადაწყვეტილების მიღებამ შვება მოგვარა. აწი გუნდთან ერთად ჩვეულებრივად იცხოვრებს.
შემეცნების მომქანცველ გზაზე სიარულისგან თავისუფალია. აღარც ბრძოლა ელის, აღარც დამარცხება. მაინც რა სასიამოვნოა, არაფერზე ფიქრობდე და წყვდიადიდან ხმელეთის ჩირაღდნებისკენ მიფრინავდე. სიბნელე, გამაფრთხილებლად გაისმა დახშული ხმა. სიბნელეში თოლიები არ დაფრინავენ, მაგრამ ჯონათანს მისი მოსმენა აღარ უნდოდა. რამშვენიერი აქაურობა. სავსე მთვარე, წყალზე მოთამაშე მკრთალი ათინათი, მოკიაფე ვარსკვლავებად რომ იფანტება ხოლმე, ირგვლივ კი საოცარი სიმშვიდე და მყუდროება. დაეშვი, თოლიები სიბნელეში არ დაფრინავენ. ბნელში საფრენად რომ გაჩენილიყავი, ბუსთვალები გექნებოდა, ტვინის ნაცვლად სქემები გედებოდა, შევარდენის მოკლე ფრთები გებმებოდა. იქ წყლიდან 100 ფუტის სიმაღლეზე ღამის წყვდიაში ჯონათან ლივინგსტონმა თვალები მოჭუტა. ტკივილი და წეღანდელი გადაწყვეტილება უკვალოდ გამქრალიყო. მოკლე ფრთები, შევარდენის მოკლე ფრთები. ეს ხომ ხსნაა, რასულელი ვარ. სულ პატარა, ერთი ციცქნა ფრთები მჭირდება. ეს არის და ეს. თურმე დაიწყვე ფრთები და მარტო ბოლოები ამოძრავე. მოკლე ფრთები. იგი მაღლა აფრინდა და მრუმე ზღვას 2000 ფუტით დაშორდა. მარცხზე ან სიკვდილზე არც უფიქრია. ფრთები მჭიდროდ შეიკეცა, მხოლოდ ხანჯლებივით ვიწრო ბოლოები მიუშვირა ქარს და თავქვე დაეშვა. ქარი ურჩხულივით ღრიალებდა, სიჩქარე მატულობდა. 70 მილი საათში, 90, 120, კიდევ მეტი. ახლა საათში 140 მილი სიჩქარეზე ფრთების ნაკლები დაძაბვა უხდებოდა, ვიდრე უწინ 70-ით ფრენისას. ფრთის ბოლოების მცირე მობრუნებაც საკმარისი გამოდგა, რათა პიკედან გამოსულიყო და თვარი შუქით განათებულს შურდულივით გაეკროლა ტალღების თავზე. ქარი ისე სცემდა სახეში, თვალს ვერ ახელდა, სიხარულმა მოიცვა. 140 მილი საათში, თანაც მართვის დაუკარგავად, ორის მაგერ 5000 ფუტიდან რომ დავიწყო პიკირება, ნეტა რა სიჩქარეს. წინანდელი ფიქრები თითქოს ქარიშხალმა გაფანტაო, დავიწყებას მიეცა. ჯონათანმა მართალია დათქმული პირობა დაარღვია, თავს დამნაშავედ მაინც არ გრძნობდა. ასეთი დაპირებები მხოლოდ იმ თოლიებს ღუდავენ, რომლებიც ყოველდღიურობას ვერ გასცილებიან. მას კი, ვინც შემეცნებისთვის იღწვის, წინ ვერაფერი დაუდგება. განთიადისას ჯონათანი ისევ ჰაერში იყო. 5000 ფუტის სიმაღლიდან თევსაჭერი გემები წყლის ცისფერ ზედაპირზე ნაფოტებად მოჩანდნენ. სასაუზმოდ გამზადებული თოლების გუნდი ნისლის მოძრავ ნაგლეჯს დამსგავსებოდა. თოლია აგზნებული მიფრინავდა, სიხარულით ცოტათი კიდეც თრთოდა, ეამაყებოდა შიში რომ დასძლია. შემდეგ ზედმეტი მომზადების გარეშე ფრთები შეიკეცა. ფრთის მოკლე ბოლოები კუთხეებად გაიშვირა და პიკეზე გავიდა. 4000 ფუტის გალევისას ზღრულ სიჩქარეს მიაღწია. ქარი ხმაურიან მსუსხავ სხეულად იქცა და სიჩქარის მომატებას შეუძლებელს ხდიდა. ახლა იგი 212 მილი საათის სიჩქარით შვეულად ეშვებოდა. ნერწყვი გადაყლაპა, შვენივრად ესმოდა. ასეთ სიჩქარეზე ფრთები რომ გაშლოდა, მილიონ ნაკუწად იქცეოდა. მაგრამ სისწრაფე იყო ძლიერება, იყო სიხარული და იყო სილამაზე. 1000 ფუტის სიმაღლიდან პიკედან გამოსვლა დაიწყო. ძლიერი ქარისაგან ფრთების ბოლოები დაფლეთოდა. გემი და თოლიების გუნდი გვერდზე გადაიხარნენ და კატასტროფულად იწყეს ზომაში მატება. პირდაპირ იქით მიექანებოდა. გაჩერება არ შეეძლო. ისიც კი არ იცოდა ამ სიჩქარეზე როგორ უნდა მოეხვია. შეჯახება უეჭველ სიკვდილს ნიშნავდა. თვალები დახუჭა. დიახ, იმ დღეს ისე მოხდა, რომ როცა მზე ამოვიდა, თვალდახუჭული ჯონათან ლივინგსტონი 212 მილი საათის სიჩქარითა და ყურის წამღები სივსივით მოსაუზმე თოლების გუნდის შუაგულში შეიჭრა. ამჯერად ბედმა გაუღიმა, არავინ დაშავებულა. იმ დროს, როცა ნისკარტი ცისკენ აიშვირა, ჯერ კიდევ საათში 160 მილი სიჩქარით მიხქროდა, ხოლო როცა სიჩქარე 20 მილამდე დაიყვანა და ბოლოს და ბოლოს ფრთების გაშლა შეძლო, გემი 4000 ფუტის იქით დარჩენილიყო და წყლის ზედაპირზე ნამცეცივით მოჩანდა.
ჯონათანი ზეიმობდა ზღურული სიჩქარე 212 მილი საათში თოლიასათვის. ეს იყო გარღვევა, განუმეორებელი შემთხვევა გუნდის ისტორიაში. ამ წუთიდან ჯონათანის ცხოვრებაში ახალი ერა დაიწყო. მაგრამ იგი ამით არ დაკმაყოფილდა. თავის საწვრთნელ სივრცეში 8000 ფუტზე აფრინდა. პიკეზე გადასასვლელად ფრთები შეიკეცა და მაშინვე აღმოაჩინა, როგორ უნდა მოეხვია. მიხვდა, რომ ძალიან დიდი სიჩქარისას ფრთის ბოლოზე ერთი ბუმბულის ოდნავი გადაწევაც საკმარისია ფართო მდოვრე მოხვევისათვის. მაგრამ სანამ ამას გაიგებდა, იმასაც მიხვდა, რომ ასეთი სიჩქარისას ერთზე მეტი ბუმბულის ამოძრავება თოფის ტყვიასავით ბზრიალს იწვევდა და მოკლედ ჯონათანი პირველი თოლია იყო დედამიწის ზურგზე უმაღლესი პილოტაჟის ფიგურებს რომ დაეუფლა. იმ დღეს სხვა თოლიებთან საუბარში დრო აღარ დაუკარგავს. მზე კარგახნის ჩასული იყო, ის კი ისევ დაფრინავდა. კვდარი მარყუჟი, შენელებული და მრავალბრუნიანი კასრი, გადაბრუნებული შტოპორი, უკუ იმელმანი, ვირაჟი, მიყოლებით აითვისა. ჯონათანი ნაპირზე თავმოყრილ თოლიების გუნდს გვიან ღამით შეუერთდა. საშინლად დაღლილიყო და თავბრუ ეხვეოდა, მაგრამ დაშვებისას ერთი მკვდარი მარყუჟი კიდევ გააკეთა სიამოვნებით. ხოლო დაჯდომამდე სწრაფი კასრით შესრულებაც მოასწრო. როცა გარღვევის შესახებ შეიტყობენ, ახტაცებაში მოვლენ, ფიქრობდა თოლია. რამდენად საინტერესო გახდება ცხოვრება, ნაცვლად იმისა, რომ აქეთ-იქით ვიწანწალოთ თევზსაჭერ გემებთან, ცხოვრება აზრს შეიძენს. უმეცრების ბინდბუნდიდან გამოვალთ, სრულყოფილი და ყოვლის შემძლე გავხდებით, ჩვენ მივაღწევთ თავისუფლებას, ჩვენ ფრენას ვისწავლით. მომავლისცა ვარსკვლავებით მოიჭედა. თოლიები ერთად შეჯგუფებულიყვნენ, სათათბირო შეკრებილიყო. ჩანდა, დიდხანს ისხდნენ ასე, მართლაც მის გამოჩენას ელოდნენ. ჯონათან ლივინგსტონ, დადექი ცენტრში, გაისმა უხუცესის მედიდური ხმა. ცენტრში ჩადგომა ან უდიდეს შერცხვენას, ან უდიდეს პატივს ნიშნავდა. ამგვარ პატივს თოლიები მხოლოდ გამორჩეულ ბელადებს მიაგებდნენ. ეჭვია რა, გუნდმა ამდილით საუზმობისას ჩემი გარღვევა შეამჩნია, გაიფიქრა თოლია. მაგრამ ასეთი პატევი რა საჭიროა, მე ბელადობა სულაც არ მინდა. მე მხოლოდ ის მინდა გავუზიარო, რაც აღმოვაჩინე. ის უსაზღვრო სივრცეები დავანახო ჩვენ წინ რომ გადაშლილა. ჯონათანი ცენტრში დადგა. ჯონათან ლივინგსტონ, შენი თანაგუნდელების წინაშე შერცხვენილად ცხადდები, განაცხადა უხუცესმა. თითქოს თავში კეტი ჩასცხესო, მუხლებში სისუსტე იგრძნო, ბუმბული ჩამოეშალა, ყურებში რაღაც გუგუნებდა. სამარცხვინო ცენტრი შეუძლებელია, გარღვევა, ეტყობა ვერ გაიგეს, ისინი შეცდნენ, აშკარად შეცდნენ. დაუფიქრებლობისა და უპასუხისმგებლობის გამო, მისთვის რომ თოლიების და ოჯახის ღირსება და ადათი შეელახე, ზვიადად განაგრძობდა ხმა, სამარცხვინო ცენტრი გუნდიდან გაძევებას და შორეულ კლდეებზე მარტო გადასახლებას ნიშნავდა. მოვა დრო, ჯონათან ლივინგსტონ, როცა მიხვდები, რომ უპასუხისმგებლობა არაფერს გარგებს. ცხოვრების არსი ჩვენთვის უცნობი და შეუცნობადია. ერთია მხოლოდ ნათელი, ამ ქვეყნად იმიტომ მოვსულ ვართ, რომ ვჭამოთ და იქამდე ვიცოცხლოთ, სანამ გავძლებთ. თოლიები სათათბიროს, როგორც წესი, არასოდეს ეკამათებიან, ჯონათანის ხმამ კი სიჩუმე დაარღვია. უპასუხისმგებლობა, ძმებო, წამოიძახა მან. რა არის უპასუხისმგებლობა? ის რომ არსებობის უმაღლეს აზრს, დანიშნულებას ჩავწვდი და მას ვიცავ? 1000 წლები გადის, დავყიალებთ თევზის საძებნელად. ახლა ჩვენ მოცხოვრებამ სხვა აზრი შეიძინა. ცხოვრება შეცნობა, აღმოჩენა, თავისუფლება. გამომცადეთ, მომეცით საშუალება გაჩვენოთ, რას მივაღწიე. გუნდი თითქოს გაქვავდაო. შენ აღარ ხარ ჩვენი ძმა, ერთხმად ჩაელაპარაკეს თოლიებმა. მედიდურად დაიხშეს ყურები და ზურგი აქციეს. ჯონათანმა დარჩენილი დღეები სიმარტოვეში გაატარა. შორეულ კლდეებზე არ გაჩერებულა, უფრო იქით გადაფრინდა. მარტოობა არ ადარდებდა, იმაზე წუხდა, რომ
თოლიებმა არის სურვეს დაეჯერებინათ ფრენის სიდიადე, არის სურვეს თვალის გახელვა და დანახვა. ყოველდღე ახალ რაღაცას სწავლობდა, აღმოაჩინა ჩქაროსნული დაშვების შედეგად 10 ფუტის სიღრმიდან იშვიათი გემრიელი თევზის ამოყვანა შეიძლებოდა ოკეანიდან. ამიერიდან თევსაჭერი გემები და პურის ნამცეცები აღარ სჭირდებოდა. ჯონათანმა ჰაერში ძილიც ისწავლა ღამით, როცა ხმელეთის ქარი უბერავდა, მზის ჩასვლიდან ამოსვლამდე მიმართულების დაუკარგავად ასობით მილს ფარავდა. იმავე შინაგანი ინტუიციის მეუხებით შეეძლო ზღვაზე ჩამოწოლილი ხშირი ნისლისთვის თავი დაეღწია და ლაჟვარდოვან ცაში აჭრილიყო. მაშინ, როცა სხვა თოლიები მიწაზე ისხდნენ და ვერც კი წარმოედგინათ ბურუსისა და წვიმის გარდა თუ არსებობდა რამე, მან ისწავლა, როგორ შეჰყოლოდა სიმაღლის ქარს ხმელეთის სიღრმეში, სადაც მსუყე მწერებით იტკბარუნებდა ხოლმე პირს. მარტოკას მოუწია იმით სარგებლობა, რისი განდობაც მთელი გუნდისთვის სურდა. ჯონათანმა ფრენა ისწავლა და არ ნანობდა ამ ფასად, რომ დაუჩდა. მიხვდა, რომ მოწყენილობა, შიში და ღვარძლი უმოკლებდნენ თოლიებს სიცოცხლეს. მან ეს ყველაფერი დაივიწყა და ჭეშმარიტად ბედნიერი, ხანგრძლივი ცხოვრება განვლო. ერთ საღამოს ისინი მოფრინდნენ. ჯონათანი ჩვეულებრივ მარტო დანავარდობდა საყვარელცაში. მის ფრთებთან საიდანღაც გაჩენილი ორი თოლია ვარსკვლავივი დელვარებდა და ნაზ სასიამოვნო შუქს ღვრიდა დაისის მწუხრში. კიდევ უფრო გასაოცარი მათი ფრენის ტექნიკა იყო. ისე ზუსტად მოძრაობდნენ, რომ ერთ დუიმიანი დაშორება მათსა და ჯონათანის ფრთებს შორის არ ირღვეოდა. ჯონათანს ხმარ გაუცია. ისეთი გამოცდა ჩაუტარა, რომელსაც აქამდე ვერცერთი თოლია ვერ ასრულებდა. მან ფრთები ისე გაშალა, რომ სიჩქარე მინიმუმამდე დაიყვანა. ცოტაც და ვარდნა გარდოვალი იქნებოდა. სხივმ ფენმა თოლიებმაც ისე შეანელეს სულა, მანძილი არ დაურღვევიათ. მათ იცოდნენ ნელი ფრენა. ჯონათანმა ფრთები შეიკვეცა. ამოტრიალდა და საათში 190 მილი სიჩქარით წამოვიდა. ისინი არც ამჯერად დაშორებიან, ძველებურად გვერდით მიხვებოდნენ. დასასრულ იგი იმავე სიჩქარეზე გრძელ ვერტიკალურ შენელებულ კასრზე გადავიდა. უცნობი თოლიები ჰარმონიულად მოქმედებდნენ და ეღიმებოდათ. ჯონათანმა ჰორიზონტალური მდგომარეობა აღიდგინა და ცოტა ხანს ჩუმად ფრინავდა. ძალიან კარგი, თქვა ბოლოს. ვინ ახართ? ჩვენ შენი გუნდიდან ვართ, ჯონათან, შენი ძმები ვართ. ისინი მშვიდად და დამაჯერებლად ლაპარაკობდნენ. შენ წასაყვანად მოვედით, მაღლა შინ უნდა დავბრუნდეთ. მე შინ არ გამაჩნია, არც გუნდი. მე გაძევებული ვარ. ჩვენ ახლა ქართა დიადი მთის თავზე მივფრინავთ. რამდენიმე ასულ ფუტზე კიდევ შემიძლია ავიტანო ჩემი მობერებული სხეული, მაგრამ მეტზე არა. შეგიძლია, ჯონათან, ამასაც შეძლებ, რადგან სწავლობდი. შემეცნების პირველი ეტაპი დასრულებულია. ახლა დროა შემდეგზე გადახვიდე. ეს სიტყვები უნათებდა ცხოვრების გზას მუდამ, ამიტომ ახლაც უმალ მიხვდა. ისინი სიმართლეს ამბობდნენ. მას შეეძლო კიდევ უფრო მაღლა აფრენა და შინ დაბრუნება. ჯონათანმა უკანასკნელად მოავლო ხანგრძლივი მზერაცას. ესოდენ მიმზიდველ ლაჟვარდოვან სამყაროს, სადაც ამდენი ცოდნა შეიძინა. მე მზად ვარ, განაცხადა ბოლოს. ჯონათან ლივინგსტონი ვარსკვლავივით ბრწყინვალე ორი თოლიას თანხლებით მაღლა აფრინდა და უკუნით მოსილ ცაში გაუჩინარდა. მეორე ნაწილი. ეს ალბათ ზეცაა, გაიფიქრა თოლიამ და უნებურად გაეღიმა. დიდი ვერაფერი ზრდილობაა ზეცის რაობაზე ფიქრი, როცა ესესაა იქ მოხვდი. ახლა, როცა მიწას დაშორდა და სხივმ ფენი თოლიების თანხლებით ღრუბლებს ასცილდა, შეამჩნია, რომ მისმა სხეულმაც იმათ მსგავსად დაიწყო ელვარება. თუმცა გარეგნულად შეიცვალა, ისევ ის მარად ჭაბუკი თოლია იყო, რომელიც მუდამ ცოცხლობდა მისი ოქროსფერი თვალების მიღმა. თითქოს ესეც იმ თოლია სხეული იყო და მაინც ასე კარგად ადრე არასოდეს უფრენია. რა საინტერესოა, ფიქრობდა ჯონათანი. ნახევარი ძალით ორჯერ უფრო სწრაფად ფრენა და
ორჯერ მეტის გაკეთება შემიძლია, ვიდრე დედამიწაზე ცხოვრების საუკეთესო დღეებში. თეთრი ბუმბული თვალის მომჭრლად უბრწყინავდა. ფრთები გლუვი გაუხდა და გაკრეალებულ ვერცხლის ფირფიტებს დაემსგავსა. იგი ახტაცებით შეუდგა ახალი ფრთების გამოცდას და მათში ძალების მოზღვავება იგრძნო. როცა საათში 250 მილის სიჩქარეს მიაღწია, იგრძნო, რომ ჰორიზონტალური ფრენის მაქსიმალურ სისწრაფეს უახლოვდებოდა. 273-ზე რომ ავიდა, მიხვდა, მეტს ვეღარ მოუმატებდა და ცოტათი იმედ გაცრუებული დარჩა. თურმე მისი ახალი სხეულის შესაძლებლობებიც განსაზღვრული ყოფილა. მართალია, ძველი რეკორდი მნიშვნელოვნად გააუმჯობესა, მაგრამ ზღვარი მაინც არსებობდა და მის დასაძლევად უდიდესი ძალების მოკრება იქნებოდა საჭირო. ზეცაში არაფრი ზღვარი არ უნდა არსებობდეს, გაიფიქრა მან. ღრუბელი გაიხსნა. გზამშვიდობისა ჯონათან მიაძახეს გამყოლმა თოლიებმა და ჰაერშივე გაუჩინარდნენ. ჯონათანი ზღვის თავზე მიფრინავდა და კლდოვან ნაპირს უახლოვდებოდა. რამდენიმე თოლი ადგილიდან აფრენას ამუშავებდა. შორს ჩრდილოეთით, ჰორიზონტთან ახლოს სხვები დაფრინავდნენ. ახალი სივრცეები, ახალი ფიქრები, ახალი კითხვები. რატომ არიან აქ ასე ცოტა თოლიები? ზეცა თოლიების გუნდებით უნდა იყოს სავსე. რატომ დავიღალე ასე მალე? აკი ზეცაში თოლიები არასოდეს იღლებიან და არ ეძინებათ. საცმენი ამის შესახებ. მის მეხსიერებაში დედამიწაზე გატარებული ცხოვრების სურათები თანდათან ფერმკრთალდებოდა. მიწა ის ადგილი იყო, სადაც დიდი ცოდნა დააგროვა, მაგრამ იქ რა ხდებოდა, დაწვრილებით ვეღარ იგონებდა. ახსოვდა თოლიების ჭინჭყლობა საჭმლისათვის, ისიც ახსოვდა გაძევებული რომ იყო. ნაპირს რომ მიუახლოვდა, 15-მდე თოლია შემოეგება. ხმა არავის ამოუღია, მაგრამ ჯონათანმა იგრძნო, რომ მისი მოსვლა გაუხარდათ და აქ იყო მისი საბუდარი. ის დღე ძალიან გრძელი იყო, იმდენად გრძელი, რომ მზის ამოსვლა აღარც ახსოვდა. დასაჯდომად ნაპირისკენ მიტრიალდა. ფრთები აიქნია. ერთი დიუმის სიმაღლეზე ჰაერში შეჩერდა და რბილად დაეშვა ქვიშაზე. სხვა თოლიებიც დასხდნენ, მაგრამ ამისთვის ბუმბულის შერხევა დასჭირდათ მხოლოდ. ისინი გაშლილი ქათქათა ფრთებით რწევარწევით მიხუნენ ნიავს. მერე ბუმბულების მდგომარეობა როგორღაც შეცვალეს და ზუსტად მაშინ გაჩერდნენ, რაწამსაც ფეხებით მიწას მისწუდნენ. მშვენიერი მანევრი იყო, მაგრამ ჯონათანი ისე მოიქანცა, გამეორება აღარ უცდია. სიტყვა არ დაუძრავს, იჩდა ქვიშაზე და ეძინა. ჯონათანი პირველსავე დღეებში მიხვდა, რომ ფრენის შესახებ აქ მას არანაკლები სიახლის შეცნობა მოუწევდა, ვიდრე წინანდელ ცხოვრებაში. თუმცა განსხვავებაც იყო, აქ მის თანამოაზრე თოლიებთან ჰქონდა ურთიერთობა. ყოველი მათგანისთვის ცხოვრებაში მთავარი იყო ფრენის საიდუმლოებას ჩასწვდომოდა, ფრენას სრულყოფილად დაუფლებოდა. ეს მათი უსაყვარლესი საქმიანობა იყო. ისინი საოცრად მომხიბლავი ფრინველები იყვნენ, დაუზარებლად მთელი საათობით ამუშავებდნენ ფრენის ტექნიკას და მართვის ახალ მეთოდებს ცდიდნენ. დრო გადიოდა და ჯონათანს თანდათან დაავიწყდა ის სამყარო, საიდანაც მოვიდა, ის ადგილები, საიდანაც მისი გუნდის თოლიები ბინადრობდნენ, თოლიები, რომელთაც ფრენის სილამაზე ვერ შეეგნოთ და ფრთებს მხოლოდ საკვების ძებნასა თუ ერთმანეთთან ჭიდილში ხმარობდნენ. მაგრამ ხანდახან უცაბედად დაგონდებოდა, რომ იმ დილითაც ასე მოხდა, როცა რამდენიმე ჩქარი კისრის შესრულების შემდეგ მასწავლებელთან ერთად ნაპირზე ისვენებდა, მშობლიური მხარე გაახსენდა. სხვებისა დარიან სალივან, შეეკითხა იგი უხმოთ, რადგან უკვე კარგად ფლობდა ტელეპატიას, რომელსაც აქაური თოლიები იყენებდნენ ჩხავილისა და ყვირილის ნაცვლად. ასე ცოტანი რატომ ვართ? იცი, სადაც მე ვცხოვრობდი? ათასობით თოლია სახლობდა. ვიცი, კვერი დაუკრა სალივანმა. მაგის პასუხად ის მომდის თავში ჯონათან, რომ შენის თანათოლია მილიონში ერთია. უმეტესი ჩვენთაგანი წინ ძალიან ნელა მიიწევს. ჩვენ ერთი ცხოვრებიდან მეორე მსგავს ცხოვრებაში ისე გადავდივართ, რომ გვავიწყდება საიდან მოვედით. არ გვადარდებს საით მივყავართ რაღაც ძალებს. მთავარია დღეს ვიყოთ კარგად. წარმოიდგინე,
რამდენი სიცოცხლე უნდა გავიაროთ, სანამ პირველად დაგვებადება იჭვი, რომ ცხოვრება არ არის მარტო ძღომა, მხოლოდ ბრძოლა, მხოლოდ ძალაუფლების მოპოვება. 1000 სიცოცხლე, ჯონ, 10000, მერე კიდევ 100, ვიდრე დაიწყებთ მიხვედრას, რომ არსებობს სრულყოფილება და კიდევ 100 სიცოცხლეა საჭირო, მანამ დავწუნდებით, რომ ცხოვრების აზრი ისაა, ამ სრულყოფილებას მივაღწიოთ და შემდეგ სხვებს გავუზიაროთ. იგივე კანონი, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც მოქმედებს. აქ, რასაც შევიმეცნებთ, იმის შესაბამისად ვირჩევთ მომავალ ცხოვრებას. თუ ახალი არაფერი ვისწავლეთ, შემდეგი ცხოვრებაც ამის მსგავსი იქნება, იგივე წინაღობებითა და ბორკილებით. სალივანმა ფრთები გაშალა და სახე ქარს მიუშვირა. მაგრამ შენ, ჯონ, განაგრძო მან, ისე სწრაფად აითვისე ყველაფერი, რომ აქამდე მოსასვლელად 1000 ცხოვრების გავლა არ დაგჭირვებია. ცოტა ხანში ისინი კვლავ აფრინდნენ და წვრთნა განაახლეს. პარალელური კასრის შესრულება საკმაოდ რთული იყო. თავქვე რომ მოფრინავდა, ჯონათანს ერთდროულად უნდა ეფიქრა, ფრთები როგორ მოეხარა და მასწავლებელთან შეთანხმებულად როგორ ემოძრავა. ერთიც ვცადოთ, იმეორებდა სალივანი. ერთხელ კიდევ. ბოლოს როგორც იქნა, კარგიაო, თქვა და გარე მარყუჟის დამუშავებას შეუდგნენ. ერთ საღამოს ღამის ფრენისგან თავისუფალი თოლიები ჩაფიქრებულნი ისხდნენ ქვიშაზე. ჯონათანმა მთელი გამბედაობა მოიკრიბა და უხუცეს თოლიას მიუახლოვდა. ამბობდნენ, რომ იგი მალე აპირებდა ამ ქვეყნიდან წასვლას. ჩიანგ, მიმართა აღელვებულმა ჯონათანმა. მოხუცმა თოლიამ ალერსიანად შეხედა. გისმენ, შვილო, უხუცესი ნაცვლად იმისა, რომ წლებთან ერთად დასუსტებულიყო, სულ უფრო ძლიერდებოდა. ყველა თოლიაზე სწრაფად დაფრინავდა და სრულყოფილად ფლობდა ისე დილეთებს, სხვები რომ მხოლოდ ეცნობოდნენ. ჩიანგ, ეზეც არ არის, ხომართალია, თვარეანათებდა უხუცესმა გაიღიმა. შენ ჯერ კიდევ სწავლობ, ჯონათან, თქვა მან. კარგი, მაგრამ წინ რა გველოდება, საით მივდივართ? ნუ თუ არ არსებობს ისეთი ადგილი, ზეცან რომ ქვია? არა, ჯონათან, ეგეთი ადგილი არ არსებობს. ზეცა არც ადგილია, არც დრო. ზეცა სრულყოფილების დაუფლება. უხუცესი წუთით დადუმდა. რამდენადაც ვიცი, შენ ძალიან ჩქარა დაფრინავა რა. მე მიყვარს ისწრაფე. ჯონათანი შეცფა და ამავე დროს ეამა უხუცესის ყურადღება. ზეცას მაშინ მიუახლოვდები, ჯონათან, როცა სრულყოფილ სიჩქარეს მიაღწევ. ეს არ ნიშნავს 1000 მილისაათში, ან მილიონი, ან თუნდაც სინათლის სიჩქარე განავითარო. რამე თუ ნებისმიერი რიცხვი, მაინც ღვარია. სრულყოფილებამ კი საზღვრები არ იცის. მიაღწიო სრულყოფილ სიჩქარეს, შვილო ჩემო, ნიშნავს გაჩნდე იქ. ჩიანგს მეტი არაფერი უთქვამს. უცაბედად გაქრა და იმავე წამს წყლის პირთან გაჩნდა. დაახლოებით 90 ფუტის დაშორებით უწინდელი ადგილიდან. შემდეგ კვლავ გაუჩინარდა და წამის მიათეთში ისევ ჯონათანის გვერდით აღმოჩნდა. ეს ისე ხუმრობით, უთხრა მან. ჯონათანი განცვიფრებული მიშჩერებოდა, სულ დაავიწყდა ზეცის შესახებ, რომ ეკითხებოდა. როგორ ახერხებთ ამას? რა გრძნობა გეუფლებათ ამ დროს? რა მანძილზე შეგიძლიათ ფრენა? ნებისმიერ მანძილზე და ნებისმიერ დროში შეიძლება ფრენა, თუ კი მოისურვებ, უპასუხა მან. მე ყველგან და ყველა დროში ვყოფილ ვარ, სადამდეც ჩემ აზრს მიუღწევია. ჩიანგმა ზღვას გახედა. უცნაურია, ის თოლიები მოგზაურობის გულისთვის სრულყოფილებას რომ უარყოფენ, სინამდვილეში ვერსად მიდიან. ხოლო ვინც მოგზაურობას თმობს და სრულყოფილებისკენ ისწრაფვის, თელ სამყაროს მოივლის ხოლმე. დაიხსომე, ჯონათან, ზეცა ადგილით და დროით არ განისაზღვრება, რადგან მათ მნიშვნელობა აღარ გააჩნიათ. შეგიძლიათ ასე ფრენა მასწავლოთ? ახალი საიდუმლოს დაუფლების წინათგრძნობამ ჯონათანი ააკანკალა. რა საკვირველია, თუ კი გსურს? ძალიან, ძალიან მინდა. როდის დავიწყებთ? შეგვიძლია ახლავე დავიწყოთ, საწინააღმდეგო თუ არაფერი გაქვთ. თქვენსავით მინდა ვიფრინო, მითხარით რა გავაკეთო, თქვა ჯონათანმა და თვალებში საოცარი სინათლე ჩაუდგა.
ჩიანგი წყნარად ლაპარაკობდა და უმცროს მეგობარს ყურადღებით აკვირდებოდა. ფიქრი სიჩქარით რომ იფრინო, ანუ გაჩნდე იქ სადაც მოისურვებ, ამისათვის უპირველეს ყოვლისა საჭიროა შეიგნო რომ უკვე მიფრინდი. ძირითადი არსი, ჩიანგის თქმით, ის იყო რომ ჯონათანს უნდა დაეძლია წარმოდგენა თითქოს მისი არსება ტყვე იყოს ხეულისა, რომელსაც 20 დიუმის სიგრძის ფრთები ჰქონდა გამობმული და წინასწარ დადგენილი შესაძლებლობებით იყო შეზღუდული. მთავარი იყო მიხვედრილიყო, რომ მისი ჭეშმარიტი მე ისეთივე სრულყოფილი, როგორც დაუწერელი რიცხვი, ერთდროულად არსებობდა სამყაროს ყველა წერტილში და დროის ნებისმიერ მონაკვეთში. ჯონათანი დღითიდღე სულ უფრო თავგამეტებით ვარჯიშობდა. განთიადიდან შუა ღამემდე ჰაერში იყო. ასეთი მონდომების მიუხედავად წინ ერთი ნაბიჯითაც ვერ წაიწია. ამოიგდერ რწმენა თავიდან, უმეორებდა ჩიანგი. ფრენისასწავლად რწმენა არ დაგჭირვებია, ფრენის შეცნობა დაგჭირდა. ახლაც ზუსტად იგივეა საჭირო. მოდი, კიდევ სცადე. ერთხელ, როცა ჯონათანი თვალდახუჭული იჯდა ნაპირზე და გონება დაეძაბა, უეცრად იაზრა, რა სთხოვდა ჩიანგი. ჭეშმარიტად. მე სრულყოფილი თოლია ვარ. ჩემი შესაძლებლობები უსაზღუროა. მან სიხარულის უზომო მოზღვავება იგრძნო. კარგია, ჩიანგის ხმაში გამარჯვების ნოტები აჟღერდა. ჯონათანმა თვალი გაახილა. უხუცესის გვერდით მარტო იდგა სრულიად უცხო ნაპირზე. წყლის პირას ხეები ყვაოდა. ორი ტყუპის ცალი მზე თავს დასდგომოდა. როგორც იქნა მიხვდი, უთხრა ჩიანგმა. ოღონდ მართვაზე მოგიწევს ცოტა ვარჯიში. სადავართ, ჯონათანი გონს ვერ მოსულიყო. უცხო გარემოს უხუცესზე არ მოქმედია. როგორც ჩანს, რომელიღაც ისეთ პლანეტაზე ვართ, რომლის მწვანე ზეცაშიც ორი მზე მოძრაობს. გამოვიდა, აღმოხდა ჯონათანს ახტაცების შეძახილი. რაც დედამიწა დატოვა, ეს პირველად ამოიღო ხმა. რა თქმა უნდა, გამოვა, ჯონ, უთხრა ჩიანგმა. ყოველთვის გამოდის, როცა იცი რას აკეთებ. ახლა რაც შეეხება მართვას. ბინდდებოდა, როცა შინ დაბრუნდნენ. თოლიების ოქროსფერ თვალებში შიშს ჩაებუდა და ჯონათანს მიშჩერებოდნენ. მათ აშკარად დაინახეს, როგორ გაქრა იმ ადგილიდან, მანამდე რომ გაუნძრევლად იჯდა. ჯონათანმა მილოცვას ყური არათხოვა. მე აქ ახალბედა ვარ, მე მხოლოდ ვიწყებ, მე თქვენთან უნდა ვსწავლობდე. რა საინტერესოა, ჯონ, ჩაულაპარაკა გვერდით მდგომმა სალივანმა. 10,000 წლის მანძილზე ერთი თოლიაც არ შემხვედრია, შენსავით უშიშარი რომ იყოს სწავლაში. გუნდი მიჩუმდა. ჯონათანი უხერხულად შეიშმუშნა. თუ გსურთ, შეგიძლიათ დროზე დავიწყოთ ვარჯიში, უთხრა ჩიანგმა. მე შეგეძლება მომავალსა და წარსულში იფრინო. მაშინ შენ უკვე ყველაზე რთული, ყველაზე სასიამოვნო გამოცდისთვის იქნები მზად. შენ აღმაფრენა შეძლებ და გაიგებ, რა არის სიკეთე და სიყვარული. დაახლოებით ერთმა თვემ განვლო. ჯონათანმა არნახულ წარმატებებს მიაღწია. იგი ჩვეულებრივი წვრთნის დროსაც ჩქარა მიიწევდა წინ. ეხლა კი, როცა თვით უხუცესის პირადი მოსწავლე გახდა, თითქოს გამომთვლელი მანქანა ყოფილიყო, ისე ითვისებდა სიახლეს. ბოლოს ჩიანგის წასვლის დღეც დადგა. იგი ნაპირზე იდგა და მშვიდად ესაუბრებოდა თოლიებს. მოუწოდებდა არასოდეს შეეწყვიტათ წვრთნა და სწავლა, არასოდეს დაშრიტოდათ მისწრაფება სიცოცხლის სრულყოფილი საზრისის გამოსაცნობად. ლაპარაკისას მისი ბუმბული თანდათან ნათდებოდა და ბოლოს ისე გაბრწყინდა, რომ თვალი ვერავინ გაუსწორა. ჯონათან ეცადე შეიცნო სიყვარული, მოისმა უხუცესის უკანასკნელი სიტყვები. როცა თოლიებს ხედვის უნარი დაუბრუნდათ, ჩიანგი აღარ იყო. დღეები ერთმანეთს მისდევდა. ჯონათანმა შეამჩნია, რომ სულ უფრო ხშირად ფიქრობდა დედამიწაზე. სულ უფრო ხშირად ახსენდებოდა მშობლიური მხარე, ოდესღაც რომ დატოვა. იმის მიათედი, რომ სწოდნოდა მაშინ, რაც ახლა იცოდა, რამდენად საინტერესო იქნებოდა მისი ცხოვრება. იჯდა ქვიშაზე და ფიქრობდა, იქნებ დედამიწაზე არის თოლია, რომელიც ჩვეულებრიობის კლანჭებიდან ცდილობს დასხტომას. ცდილობს გაიგოს, რა აზრი აქვს ფრენას იმის გარდა, რომ
გემებს დიო საკვების მოსაპოვებლად. იქნებ გაბედა კიდევაც ფიქრის ხმამაღლა გამოთქმა და გააძევეს გუნდიდან. რაც მეტს ფიქრობდა სიკეთეზე, რაც მეტს ცდილობდა ჩასწვდომოდა სიყვარულის არს, მით უფრო ეძალებოდა სურვილი დედამიწაზე დაბრუნებისა. მიუხედავად მარტოობაში განვლილი ცხოვრებისა, როგორც ჩანს, იგი მასწავლებლად იყო დაბადებული და მისი სიყვარულის გამჟღავნებაც ის იქნებოდა, რომ რაც ჭეშმარიტების გზაზე შეუმეცნებია, იმისთვისაც გაენდო, ვინც იმავე გზით სიარულს მოისურვებდა. სალივანმა იმ დროისათვის სრულად აითვისა ფიქრის სიჩქარით ფრენა და სხვა თოლიებს ავარჯიშებდა. იგი ჯონათანს არ ეთანხმებოდა. ჯონ, შენ ერთ დროს იქიდან გაგაძევეს, რატომ გგონია, რომ იგივე თოლიები ახლა მოინდომებენ შენს მოსმენას? ხომ იცი ანდაზა, რაც უფრო მაღლა ფრენს თოლია, მით უფრო შორს ხედავს. ის თოლიები შენ რომ გაგიმეტეს, მიწას ვერ ასცილებიან, ერთთავად ჩხავიან და კინკლაობენ. ისინი აქედან 1000 მილის დაშორებით ცხოვრობენ, შენ კი გინდა მიწიდან ზეცა დაინახო. ჯონ, ისინი საკუთარი ფრთების ბოლოებსაც კი ვერ ხედავენ. ნუ წახვალ, დარჩი, დაეხმარე იმ თოლიებს, რომლებიც ისეთ სიმაღლეზე ამოსულან, რომ შენი ნათქვამი გაიგონ. სალივანი ცოტა ხანს დადუმდა, მერე დაუმატა. რა იქნებოდა ჩიანგი, რომ თავის გუნდს დაბრუნებოდა? შენ თავად სად იქნებოდი დღეს? უკანასკნელი მოსაზრება სხვაზე დამაჯერებელი გამოდგა. რა თქმა უნდა, სალივანი მართალია. რაც უფრო მაღლა ფრენს თოლია, მით უფრო შორს ხედავს. ჯონათანი დარჩა და ახლად მოფრენილ თოლიებს ამეცადინებდა. ისინი ძალიან ნიჭიერები იყვნენ და ვარჯიშებს ადვილად ითვისებდნენ. ადრინდელმა განცდებმა მაინც არ მოასვენა. იგი კვლავ და კვლავ უბრუნდებოდა ფიქრს, რომ იქ დედამიწაზე ალბათ დაფრინავდა ერთი ორი თოლია, რომელთაც სწავლას სყუროდათ. თავად მას რამდენად მეტი ეცოდინებოდა დღეს ჩიანგი, რომ მაშინ გამოჩენილიყო, როცა გაძევებული განმარტოებით ცხოვრობდა. სალი, უკან უნდა დავბრუნდე, თქვა ბოლოს ჯონათანმა. შენ შესანიშნავი მოსწავლეები ყავს, ახალბედების გაწვრთნაში ისინი დაგეხმარებიან. სალივანმა ამოიოხრა, მაგრამ აღარ შედავებია. უშენოდ მომწყინდება, ჯონ, უთხრა მხოლოდ. რას ამბობ, სალი, არ აქვს ხვენია? უსაყვედურა ჯონათანმა. ნუ სულელობ, რისთვის ვარჯიშობდით ამდენს ყოველდღე? თუ ჩვენი მეგობრობა ისეთ პირობით ცნებებზეა დამყარებული, როგორც სივრცე და დროა, მაშინ გამოდის ჩვენვე დავარღვევთ მას, როცა სივრცესა და დროს საბოლოოდ გადავლახავთ. როდესაც სივრცეს ძლევ, ერთადერთი, რასაც ტოვებ, არის აქ. როდესაც დროს ძლევ, ერთადერთი, რასაც ტოვებ, არის ახლა. როგორ ფიქრობ, განა არ შეგვეძლება ზოგჯერ ერთმანეთის იმის იქით მოვინახულოთ, რასაც აქ და ახლა ჰქვია? სალივანს უნებურად გაეცინა. შენ სულ გადაირიე, უთხრა მან. თუ კი ვინმეს ძალუც სულიერისთვის მიწიდან ზეცის დანახვება, ეს უეჭველად ჯონათან ლივინგსტონია. სალივანმა თვალები დახარა. ნახვამდის, ჩემო მეგობარო. ნახვამდის, სალი, ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. ეს რომ თქვა, ჯონათანმა თოლიების უზარმაზარი გუნდები წარმოიდგინა ნაპირზე და ჩვეული სილაღით იგრძნო, რომ იგი ძვალი და ბუმბული კი არა, თავისუფლებისა და ფრენის სრულყოფილი საზრისის განსახიერება იყო. მის შესაძლებლობებს ზღვარი არედო. ფლეტჩერ ლინდი ჯერ კიდევ ახალგაზრდა თოლია იყო. მისი აზრით გუნდი ასე სასტიკად და უსამართლოდ არც ერთ სხვა ფრინველს არ მოპყრობია. რაც უნდათ ისი ლაპარაკონ, ჩემთვის სულ ერთია, ფიქრობდა იგი. ბრაზი აღრჩობდა და მზერა გაყინული შორეული კლდეებისკენ მიფრინავდა. ფრენა სულაც არ ნიშნავს ფრთების ქნევას ადგილის მოსანაცვლებლად. ეგ იმას კოღოსაც შეუძლია. რაღაც ერთი უბრალო კასრი უხუცესის გარშემო ისე ხუმრობით და აი შედეგიც გამაძევეს გუნდიდან. რამ დააბრმავათ? ნუ თუ ვერაფერს ხედავენ? ნუ თუ ვერ ხვდებიან რა ტრიუმფს მოვახდენთ? ნამდვილი ფრენა რომ ვისწავლოთ. რაც უნდათ ისი ფიქრონ, მე მაგათ ვაჩვენებ რას ნიშნავს ფრენა, რადგან ასე უნდათ გავშორდები, მაგრამ ბოლოს ვინ ინანებს, იმასაც ვნახავთ. ხმამ მის გონებაში შეაღწია. მართალია, ეს ხმა ძალიან სუსტი იყო, მაგრამ თოლია ისე შეშინდა,
რომ შეშინდა და ჰაერში შეფარტხალდა. Ну, უბრაზდები მაგად ფლეტჩერ, შენ რომ გაგაძევეს, საკუთარ თავს ავნეს მხოლოდ. როდისმე მიხვდებიან ეგენიც, როდისმე დაინახავენ იმას, რასაც შენ ხედავ, აპატიე და დაეხმარე გაიგონ. Мас марჯვენა ფრთის ბოლოდან ერთი დიუმის დაშორებით თოვლივით თეთრი თოლი არ მიხვებოდა. ალბათ ყველაზე თეთრი ამ ქვეყნად. ბუმბულს არც კი არ ხევდა, ისე ძალდაუტანებლად მისრიალებდა ჰაერში. Да ეს машин, როცა ფლეტჩერი თითქმის ზღრული სიჩქარით მიფრინავდა. Წამით ახალგაზრდა თოლის თავში ყველაფერი აირდაირია. Ра момდის? ჭკუიდან ხომ არ შევიშალე? ხომ არ მოვკვდი? Ра ხდება? ჩემი წყნარი ხმა კვლავ ჩასწუდა მის ფიქრებს და პასუხს მოითხოვდა. თოლია ფლეტჩერ ლინდ, გინდა იფრინო? დიახ, მე მინდა ფრენა. თოლია ფლეტჩერ ლინდ, არის შენი სურვილი იმდენად დიდი, რომ მზად ხარ დაივიწყო წყენა, ისწავლო და გუნდს უკან დაუბრუნდე, რათა სხვებსაც დაეხმარო სწავლაში. რაც უნდა ნაწყენი ან ამაყი ყოფილიყო ფლეტჩერი, ასეთი მიმზიდველი და სრულყოფილი არსების წინაშე მაინც ვერ იცრუებდა. დიახ, ყურთ ჩაილაპარაკა მან. მაშინ ფლეტჩ, უთხრა მოელვარე თოლიამ ალერსიანი ხმით. მოდი, ჰორიზონტალური ფრენით დავიწყოთ. მესამე ნაწილი. ჯონათანი შორეულ კლდეებს აუჩქარებლად დასტრიალებდა თავს და ფლეტჩერის ვარჯიშს თვალს ადევნებდა. ეს ახალბედა ყმაწვილი თითქმის იდეალური მოსწავლე გამოდგა. ჰაერში ძლიერი ყოჩაღი და მარდი იყო და, რაც ყველაზე მთავარია, სწავლის სურვილით იწვოდა. აგერეს წამია, სადღაც ახლოს გაიელვა ნაცრისფერმა აბურძგნილმა გუნდმა. ყურთწამღები ხმაურით პიკედან გამოვიდა და საათში 50 მილი სიჩქარით მასწავლებელს ჩაუქროლა. მერე მოულოდნელად დაამოხრუჭა და 16 ბრუნიან შენელებულ კასრზე გადავიდა, თან ყოველ ბრუნს ხმამაღლა ითვლიდა. 8, 9, 10. ვაიმე, ჯონათან, გონი სიჩქარის ზღვარს გავცდი. 11. შენსავით ზუსტად მინდა გავჩერდე. 12. ეს შმაკმა დაлахვოს არ გამომდის. 13. სამი გადამრჩა. არა და 14. აა, ამ მარცხმა ფლეტჩერი განსაკუთრებით გააშმაკა და წყობრიდან გამოიყვანა. ამოყირავდა და უკუშ ტოპორში დაბზრიალდა. როცა ბოლოს და ბოლოს ქოშინით გამართა, აღმოჩნდა, რომ მასწავლებელზე 100 ფუტით დაბლა მიფრინავდა. ჯონათან, სულ ტყუილად კარგავ დროს, სრული ყეყეჩი ვარ, უტვინო ვარ, ნეტა რას ვჯახირობ, მაინც არაფერი გამოვა. რა თქმა უნდა, არ გამოვა, სანამ ასე მკვეთრ გაჩერებას არ მოიშლი. შენ ხომ დასაწყისშივე დაკარგე 40 მილი საათში. დინჯად უნდა იმოძრაო, გაბედულად, მაგრამ დინჯად. გაიგე ფლეტჩერ. ჯონათანი დაეშვა და ახალგაზრდა თოლიასთან მიფრინდა. მოდი ახლა ერთად ვცადოთ, გვერდი გვერდ. გაჩერებას მიაქციე ყურადღება. დაწყება დუნე, წყნარი უნდა იყოს. სამი თვეც არ გასულა, ჯონათანს 6 ახალი მოსწავლე შეემატა. ფრენა სიხარულის მომნიჭებელია. ამ უცხო აზრს გაეტაცა ყველა და გაეძევებინათ კიდეც გუნდიდან, მაგრამ მათთვის რთული ფიგურების შესრულება ჯერჯერობით უფრო ადვილი იყო, ვიდრე ფრენის არსში ჩაწვდომა. სინამდვილეში ყოველი ჩვენგანი დიადი თოლიას, ანუ თავისუფლების ყოვლის მომცველი იდეის განხორციელებას წარმოადგენს. უხსნიდა ჯონათანი შეღამებისას, როცა ნაპირზე დასხდებოდნენ. ხოლო გამართული ფრენა კიდევ ერთი ნაბიჯია ჩვენი ჭეშმარიტი მეს შეცნობისაკენ. ყველა დაბრკოლება, რაც კი ამ გზაზე გვხვდება, აუცილებლად უნდა გადავლახოთ. სწორედ ამისთვის გვჭირდება დიდი და ცირე სიჩქარეები, უმაღლესი პილოტაჟის ფიგურები. მთელი დღის ვარჯიშით დაქანცულ მოსწავლეებს ნელ-ნელა ეყვინთებოდათ. მათ პრაქტიკული მეცადინეობა ერჩივნათ, რადგან იქ იყო სისწრაფე და აღტაცება. რადგან წვრთნის საშუალებით ისინი სწავლის წყურვილს იოკებდნენ. ყოველი ახალი გაკვეთილის შემდეგ რომ უძლიერდებოდათ. მაგრამ ვერც ერთ მათგანს, თვით ფლეტჩერ ლინდსაც, ვერ წარმოედგინა, რომ აზრთა ფრენა ისევე რეალური და შესაძლებელი იყო, როგორც ქარის ქროლვა თუ ჩიტის ნავარდი.
მთელი სხეული ფრთის ერთი ბოლოდან მეორემდე სხვა არაფერია, თუ არა თქვენივე აზრი, რომელიც იმ ფორმით არის წარმოდგენილი, რომ თქვენი ხედვისთვის იყოს მისაწვდომი, ეუბნებოდა ჯონათანი დროდადრო. დაამსხვრიეთ ეგ ბორკილები, თქვენს აზრს რომ ბოჭავს და ამით თქვენ დაამსხვრევთ სხეულის ბორკილებს. ტყუილად ირჯებოდა, თოლიები მის ნათქვამს მაინც გასართობ ფანტაზია დაღქვამდნენ და თვალს რული ეკიდებოდათ. ამის შემდეგ მხოლოდ ერთი თვე გავიდა და ჯონათანმა განაცხადა გუნდში დაბრუნების დრო მოვიდაო. ჯერ არა ვართ მზად, წამოიძახა ჰენრი კელვინმა. მაგათ ჩვენი დანახვა არ სურთ, ჩვენ გაგვაძევეს. რატომ წავიდეთ იქ, სადაც არასასურველი სტუმრები ვიქნებით? ჩვენ სრული უფლება გვაქვს გავფრინდეთ, სადაც გვინდა და ვიყოთ ისეთები, როგორიცა ვართ, უპასუხა ჯონათანმა. აფრინდა და აღმოსავლეთით მშობლიური ნაპირისკენ გასწია. თოლიები ერთხანს რეტ დასხმულები იდგნენ. გუნდის კანონი გაძევებულის უკან დაბრუნებას კრძალავდა და 10,000 წლის განმავლობაში ის ერთხელაც არავის დაურღვევია. კანონი ერთს მოითხოვდა, ჯონათანი მეორეს. იგი უკვე 1 მილის დაშორებით მიფრინავდა ნაპირის გასწვრივ. დიდხანს რომ დაეცადათ, გადამტერებულ გუნდთან მარტოდ მარტოს მოუწევდა შეხვედრა. რატომ უნდა დავემორჩილოთ გუნდის კანონებს, თუ ჩვენ მისი წევრები აღარ ვართ? იკითხა გონება აბნეულმა ფლეტჩერმა. ხოლო ბრძოლა თუ გაჩახდა, იქ მეტ სარგებლობას მოვიტანთ, ვიდრე აქ. ამგვარად, ისინი იმდილით დასავლეთიდან მოფრინდნენ. 8 თოლია ორმაგი რომბის მწყობრში ისე განლაგებულიყო, თითქოს ფრთის ბოლოებით გადაბმოდნენ ერთმანეთს. მათ საათში 195 მილის სიჩქარით გადაკვეთეს გუნდის სათათბიროს ნაპირი. ჯონათანი თავში ჩამდგარიყო. მის მარჯვნივ ფლეტჩერი მისრიალებდა ლაღად. მარცხენა ფრთაზე ჰენრი კელვინი მიიწევდა მედგრად. შემდეგ წყობის დაურღვევლად მარჯვნივ გადაიხარნენ, გასწორდნენ, ამოტრიალდნენ, გასწორდნენ. მოზუზუნე ქარი არცერთს არინდობდა. გუნდის წევრები ჩვეულ ჭინჭყლობასა და ძიძგილაობაში იყვნენ, როცა ჯონათანის რაზმმა ვებერთლა დანასავით ჩაიქროლა. თოლიები ერთბაშად მიჩუმდნენ. 8,000 თვალი გაუგნებული იცქირებოდა. 8 თოლია ერთმანეთის მიყოლებით ცაში აიჭრა. ჯერ მკვდარი მარყუჟი შეასრულა, მერე სიჩქარე ნულამდე დააგდეს და ისე დაეშვნენ ქვიშაზე, არც შერხეულან. თითქოს არაჩვეულებრივი არაფერი მომხდარაო, ჯონათანი შეცდომების განხილვას შეუდგა. დავიწყოთ იმით, რომ წყობრში ჩადგომა ყველამ ცოტათი დააგვიანა, თქვა მან ოდნავ შესამჩნევი ღიმილით. ერთი და იგივე აზრმა გუნდში მეხსეულად გაიელვა. ესენი გაძევებული თოლიები არიან, უკან დაბრუნდნენ, მაგრამ ეს ხომ შეუძლებელია? ფლეტჩერი ამაოდ ემზადებოდა ბრძოლისათვის. გუნდი გახევებული იდგა. მერე რა, რომ გაძევებულები არიან? ჩაელაპარაკა ერთმა ახალგაზრდა თოლიამ. საინტერესოა, სად ისწავლეს ასე ფრენა? ერთ საათში უხუცესის ყურამდე მიაღწია ბრძანებამ. მოსულებისთვის არავის მიექცია ყურადღება. ის, ვინც მათთან დალაპარაკებას გაბედავდა, თვითონ იქნებოდა გაძევებული. თოლია, რომელიც გაძევებულს შეხედავდა, გუნდის კანონს დაარღვევდა. ამ წუთიდან მოყოლებული ჯონათანი თოლიების ნაცრისფერ ზურგებს ხედავდა მხოლოდ, მაგრამ არაფერს იმჩნევდა. იგი მეცადინეობას ზეთ სათათბიროს ნაპირის თავზე განაგრძობდა და პირველად აიძულებდა მოსწავლეებს საკუთარი შესაძლებლობების ზღვარზე ემოქმედათ. მარტინ, მოისმა ციდან მისი ხმა, შენ ამბობ, ნელა ფრენა შემიძლიაო? თუ არ დამტკიცე, შენს ლაპარაკს ფასი არ აქვს, იფრინე. პატარა მარტინ უილიამს ისე შეეშინდა მასწავლებლის წყრომა არ გამოეწვია, რომ თავის და გასაოცრად ცირე სიჩქარეებზე სასწაულების მოხდენა დაიწყო. უმნიშვნელონიავის ყოფნით და რათა ფრთების დაუქნევლად, მხოლოდ ბუმბულის მცირედი მოძრაობით ღრუბლებამდე აეწია და მერე მიწაზე დაშვებულიყო. თოლია ჩარლზ როლანდი კი დიადი მთის წვერამდე 24,000 ფუტის სიმაღლეზე აფრინდა და უკან ცივი, გაიშვიათებული ჰაერისგან სრულიად გალურჯებული, მაგრამ ამავე დროს
განცვი ფრებული და აღტაცებული დაბრუნდა. გადაწყვიტა, მეორე დღეს უფრო მაღლა ასულიყო. ფლეტჩერმა, რომელიც სხვებზე მეტად იყო გატაცებული უმაღლესი პილოტაჟის ფიგურებით, ჯერ 16 ბრუნიანი შვეული შენელებული კასრი დასძლია, ხოლო შემდეგ ამასაც გადააჭარბა და ზედიზედ სამჯერ გადავიდა ყირაზე. მისი ბუმბული მზისხივებს თვალის მომჭრელად აბნევდა ნაპირზე, საიდანაც მას არაერთი და ორი წყვილი თვალი მალულად უმზერდა. ჯონათანი მოსწავლეებს გამუდმებით გვერდში ედგა, ხან რაღაცას აჩვენებდა, ხან არიგებდა, ხან აძალებდა, ან უთითებდა. არც სიბნელეს ერიდებოდნენ, არც ნისლსა და ავდარს, მათ ფრენის სიყვარული ამოძრავებდა. გუნდის თოლიები ამ დროს მიწაზე ისხდნენ და საცოდავად ეკვროდნენ ერთმანეთს. ვარჯიშის შემდეგ მოსწავლეები ქვიშაზე ისვენებდნენ. დროთა განმავლობაში ისინი სულ უფრო მეტი ყურადღებით უსმენდნენ ჯონათანს. მართალია, ბევრი მისი მოსაზრება დაუჯერებელი ჩანდა, მაგრამ ზოგი რამ უკვე გასაგები ხდებოდა. ღამღამობით მაგად გარშემო კიდევ ერთი წრე იკვრებოდა. ცნობის მოყარე თოლიები საათობით იდგნენ სიბნელეში და ყურს უგდებდნენ ჯონათანის ლაპარაკს. რადგან არავის სურდა მეზობელი შეეცნო, ან თვითონ ყოფილიყო ამოცნობილი, განთიადისას შეუმჩნევლად იპარებოდნენ. ჯონათანის დაბრუნებიდან ერთი თვე გავიდა, როცა გუნდის ერთადერთმა თოლიამ პირველმა გადაკვეთა საზღვრის ხაზი და სწავლის სურვილი გამოთქვა. ეს გახლდათ ტერენს ლოუელი. იგი მაშინვე იქნა დაწყევლილი, გაძევებული და ჯონათანის გუნდში მერვე წევრად მიღებული. მეორე საღამოს გუნდს თოლია კერკ მეინარდი გამოეყო. იგი მარცხენა ფრთას ქვიშაზე მიათრევდა, ჯონათანთან ძლივს მილასლასებდა და ჩაიკეცა. მიშველეთ რამე, ჩაილაპარაკა მან მიბნედილი ხმით. ნეტავი ფრენა შემაძლებინა, სხვა არაფერი მინდა. აბა მომყევი, უთხრა ჯონათანმა, ავიდეთ ჰაერში და დავიწყოთ. თქვენ ვერ გამიგეთ, ჩემი ფრთა, მე მას ვერ ვამოძრავებ. მე ონერტ, შენ თავისუფალი არჩევანის უფლება გაქვს, შენი ნება იყო ის, რაც ხარ, შენი ჭეშმარიტი მე იყო აქ და ახლა და წინ ვერაფერი დაგიდგება. ეს დიადი თოლიას კანონია, ეს კანონია. თქვენ ამბობთ, რომ ფრენას შევძლებ? მე გეუბნები, რომ თავისუფალი ხარ. უეცრად კერკ მეინარდმა ფრთები მსუბუქად გაშალა და ძალდაუტანებლად აფრინდა ღამის ბნელ ცაში. 500 ფუტის სიმაღლიდან წამოსულმა მისმა გამარჯვების კიჟინამ გუნდს ძილი დაუფრთხო. ფრენა შემიძლია, გაიგონეთ, ფრენა შემიძლია. გათენებისას მოსწავლეებს ათასამდე თოლია შემოხვეოდა და გაკვირვებული ათვალიერებდა მეინარდს. მათთვის სულ ერთი იყო, ხედავდა ვინმე თუ არა, სმენად ქცეულიყვნენ და ცდილობდნენ ჯონათანის ნათქვამს ჩასწოდომოდნენ. იგი უჩვეულოს თითქოს არაფერს ამბობდა. თოლიას აქვს ფრენის უფლება. იგი თავისი არსებით თავისუფლებისთვისაა მოწოდებული და თუ კი რამე უშლის ხელს, აუცილებლად უნდა მოიშუროს თავიდან, იქნება ეს ადათი, ცრურწმენა თუ სხვა დაბრკოლება. იმ შემთხვევაშიც, როცა ამას გუნდის კანონი კრძალავს, იკითხა ვიღაცამ შეკრებილთაგან. ერთადერთი ჭეშმარიტი კანონი ისაა, რომელსაც თავისუფლებისკენ მივყავართ, უპასუხა ჯონათანმა, სხვა არ არსებობს. როგორ გინდა შენებურად ფრენა გვასწავლო? ახლა სხვამ დაიძახა. შენ ხომ განსაკუთრებული ხარ, ნიჭით დაჯილდოებული და ჩვენგან განსხვავებული. შეხედეთ ფლეტჩერს, ლოულს, ჩარლზ როლანდს, ისინიც ისევე განსაკუთრებულნი, ნიჭიერნი და არაჩვეულებრივნი არიან? არა, თქვენგან და ჩემგან არაფრით განსხვავდებიან. ერთადერთი განსხვავება, ვიმეორებ ერთადერთი, ის არის, რომ მათ თავიანთი ჭეშმარიტი არსების შეცნობა დაიწყეს და შესაბამისად მოქმედებენ კიდეც. მოსწავლეები ფლეტჩერის გამოკლებით უხერხულად შეიშმუშნენ. არ იყვნენ დარწმუნებულნი, რომ მათი ქცევის მიზეზი სწორედ ეს იყო. შეკრებილთა რიცხვი დღითი დღე იზრდებოდა. ზოგი ეკითხებოდა, ზოგიც ცინიკურად ხითხითებდა. ერთ დილას,
დიდ სიჩქარეებზე ვარჯიშის შემდეგ ფლეტჩერმა უთხრა ჯონათანს. გუნდში ლაპარაკობენ, რომ თქვენ ან თვითონ ხართ დიადი თოლია, შვილი, ან და 1000 წლით გაუსწარით თქვენს დროს. ჯონათანმა ამოიოხრა. აი ესეც გაუგებრობის შედეგი, გაიფიქრა მან. ეშმაკად მიგიჩნევენ ან ღმერთად. როგორ ფიქრობთ, ფლეტჩ, მართლა გავუსწარით დროს? ხანგრძლივი სიჩუმე ჩამოვარდა. ჩემი აზრით, ასეფრანა ყოველთვის იყო შესაძლებელი. ოღონდ ვინმეს უნდა მოენდომებინა და აღმოეჩინა. დრო არაფერ შუაშია. ჩვენ შესაძლოა მოდას, თოლიების ფრენის ჩვეულებას გავუსწარით. ეგ კარგი აზრია, თქვა ჯონათანმა და ცოტა ხანს გადაბრუნებული მიფრინავდა. ეს უმჯობესია, ვიდრე დროის გასწრება. ეს ამბავი ზუსტად ერთი კვირის შემდეგ მოხდა. ფლეტჩერ ლინდი ჩქაროსნული ფრენის ილეთებს უჩვენებდა ახალ ბედებს. ის იყო 7000 ფუტის სიმაღლის პიკედან გამოვიდა და ნაპირის თავზე რუხზოლად გაიელვა, როცა ერთ-ერთი ბარტყი დედას ძახილით პირველად აფრინდა ჰაერში და გზა გადაუღობა. დაჯახება გარდაუვალი ჩანდა, ფლეტჩერმა მაინც მოასწრო. წამის მიათეთში მკვეთრად გაეხვია მარცხნივ და საათში 200 მილი სიჩქარით გრანიტის კლდეს შეასკდა. ეჩვენა, თითქოს კლდეს ხვა სამყაროში შემავალი უზარმაზარი ქვის კარები იყო. შიში, დაჯახება, წყვდიადი. წამიერად შეენაცვლა ერთმანეთს. შემდეგ იგი რაღაც საოცარ არნახულ ცაში აღმოჩნდა. ყველაფერი ერთდროულად ავიწყდებოდა, ახსენდებოდა და კვლავ ავიწყდებოდა. იყო შიში, სევდა დამწუხარება, უზომო მწუხარება. იდუმალი ხმა ისევე ჩაესმა, როგორც მაშინ ჯონათანს პირველად რომ შეხვდა. ფლეტჩერ, საქმე ისაა, რომ საკუთარი შესაძლებლობების ღვრის გადაწევას ჩვენ თანდათანობით აუჩქარებლად ვაწარმოებთ. კლდის შიგნით ფრენა პროგრამის მიხედვით ცოტა მოგვიანებით უნდა დაგვეწყო. ჯონათან, რომელიც აგრეთვე დიადი თოლიას შვილად იწოდება, შრალი კილოთი მიუგო აღმზრდელმა. აქ რას აკეთებ? კლდე? კი, მაგრამ მეგანა არ მოვკვდი? კარგი, ფლეტჩ, დაფიქრდი. რადგან მე ლაპარაკები, აშკარაა, არ მომკვდარ ხარ, ასე არ არის? უბრალოდ შენი შეგნების დონე მკვეთრად შეიცვალა, ეგ არის და ეგ. ახლა არჩევანი უნდა გააკეთო. შეგიძლია აქ დარჩე და ამ დონეზე გააგრძელო წვრთნა? სხვათა შორის, ეს წინანდელზე მაღალი საფეხურია. ან და შეგიძლია უკან დაბრუნდე და გუნდთან განაგრძო ვარჯიში. უხუცესები იმედოვნებდნენ, რომ ადრე თუ გვიან რამე კატასტროფა მოხდებოდა. ისინი ახლა შენი ფრიად მადლიერი არიან. რა თქმა უნდა, დაბრუნება მირჩევნია, ჯონ. მე ხომ სულ ახლახან შევუდექი ახალ ჯგუფთან ვარჯიშს. მაშ კარგი, ფლეტჩერ, გაიხსენე, რას ვამბობდით. სხეული სხვა არაფერია, თუ არა თვით ჩვენი აზრი. ფლეტჩერმა თავი შეარხია, ფრთები გაისწორა და თვალი გაახილა. იგი კლდის ძირას იწვა. ირგვლივ თოლიების მთელი გუნდი შემოხვეოდა. გაინძრა თუ არა ბრბოში ერთი აყალმაყალი ატყდა. აქეთ იქიდან განგმირავი ყვირილი გაისმოდა. ცოცხალია, მკვდარი გაცოცხლდა. ფრთის წვერით შეეხო, გააცოცხლა, დიადი თოლიას შვილია. არა, არ ვარო იძახის, ალბათ ეშმაკია, ეშმაკი, გუნდის დასარბევად მოსული. ამ ამბით თავზარდაცემული 4000 თოლია ერთხმად გაჰკიოდა. ეშმაკი, ერთმა სიტყვამ დაიმონა მთელი ბრბო. ჩასისხლიანებული თვალებითა და წაწვეტილი ნისკარტებით ისინი მსხვერპლისკენ მიიწევდნენ. რა სიტყვი, ფლეტჩერ, ხომ არ გავცლოდით? ჰკითხა ჯონათანმა. თუ კი მოვახერხებთ, კარგი იქნებოდა. თვალის დახამხამებაში ისინი კლდიდან 9 მილის დაშორებით აღმოჩნდნენ. გონება დაბინდული თოლიების ნისკარტებმა ცარიელი ჰაერი გაკვეთა. რა უცნაურია, უკვირდა ჯონათანს. თოლიასათვის ყველაზე რთული ამ ქვეყნად იმის დაჯერებაა, რომ იგი თავისუფალია. არა და ამაში დარწმუნება ხომ ყველას შეუძლია, თუ კი ცოტას გაივარჯიშებს. რატომ უჭირთ ასე ძალიან? სახტად დარჩენილი ფლეტჩერი თვალებს აფახულებდა. ეს რა გააკეთე? აქ როგორ გავჩნდით?
ხომ თქვი, რომ მათგან თავის დაღწევა გინდო და ასე არიყო? კი, მაგრამ შენ რანაირად? ისევე როგორც სხვა ყველაფერი, ფლეტჩერ, ვარჯიში. დილით გუნდი ცოტათი გონს მოეგო. ფლეტჩერი კი ჯერ კიდევ ვერ გამორკვეულიყო. გახსოვს, ჯონათან, რას ამბობდი დიდი ხნის წინათ? გუნდი ისე უნდა გიყვარდეს, რომ უკან დაბრუნდე და სწავლაში დაეხმარო. მართალია, ვამბობდი. ვერ გამიგია, როგორ უნდა გიყვარდეს ფრინველთა გროვა, რომელიც ესესაა შენს გათელვას ცდილობდა. ეჰ, ფლეტჩ, მაგაც სიყვარულს არავინ გავალებს. რასაკვირველია, სიძულვილი და ბოროტება სულაც არ უნდა გიყვარდეს. მთავარია, შენ თვითონ გამოიწრთო და თითოეულ მათგანში ჭეშმარიტი, კეთილი თოლია დაინახო. უნდა ეცადო, რომ მათაც იგივე აღმოაჩინონ საკუთარ თავში. ასე მესმის სიყვარული. საინტერესოა, შენ როდის მიხვდები ამას? მართლა, ერთი გაცხარებული ჭაბუკი თოლია მახსენდება, ფლეტჩერ ლინდი ერქვა. მშობლიური ნაპირიდან ახლად გაძევებული მზად იყო, მთელ გუნდს სასიკვდილოდ შებმოდა. მაშინ იგი შორეულ კლდეებზე საკუთარი ჯოჯოხეთის აგებას იწყებდა. დღეს ის აქ საკუთარ ზეცას იშენებს და სხვებსაც მიუძღვება იქითკენ. ფლეტჩერმა თავის მოძღვარ შეხედა, თვალებში შიშმა გაუელვა. მე მივუძღვები? რას გულისხმობ ამაში? ჩვენი წინამძღოლი აქ შენ ახარ, მიტოვება არ შეგიძლია. არ შემიძლია? თუ გიფიქრია, რომ არსებობენ სხვა გუნდები და სხვა ფლეტჩერები, ვისაც ამჟამად მეტად სჭირდებათ დამრიგებელი, ვიდრე შენ, რომელიც უკვე თავად იკაფავს გზას სინათლისაკენ. მე? ჯონ, მე ხომ უბრალო თოლია ვარ, შენ კი? დიადი თოლიას მხოლოდ შობილი ძე, არა? ჯონათანმა ამოიოხრა და ზღვას გახედა. მე შენ აღარ გჭირდები. შენი ამოცანა არ გაჩერდე, გააგრძელო საკუთარი თავის შეცნობა. ყოველდღე რაღაც მოიმატე, ეძებე. სანამ ჭეშმარიტ, ყოვლის შემძლე თოლია ფლეტჩერს არ იპოვი. ის იქნება შენი მოძღვარი, იმას უნდა გაუგო და დაუჯერო. წუთის შემდეგ ჯონათანის ხეული ჰაერში ათამაშდა, გაცის კრომდა და გაქრობა დაიწყო. ყურადღება მიაქციე, ჩემზე სულელური ხმები არ გავრცელონ. ხმერთად არ გამომაცხადონ, კარგი ფლეტჩ? მე თოლია ვარ, მე ფრენა მიყვარს, შესაძლოა? ჯონათან, საბრალო ფლეტჩ, ნუ უჯერებ შენს თვალებს, ისინი მხოლოდ საზღურებს ხედავენ. შემეცნების თვალით იყურე, გაიაზრე ის, რაც უკვე იცი და მიხვდები როგორი ფრინო. ციალი შეწყდა. ჯონათანი ჰაერში გაიფანტა. კარგა ხნის შემდეგ ფლეტჩერმა თავს ძალა დაატანა და ცაში აფრინდა. ახალმოსულ მოსწავლეებს მოჰკრა თვალი, ეტყობოდათ, პირველ გაკვეთილს მოუთმენლად ელოდნენ. თავიდანვე უნდა გაიაზროთ, რომ თოლია თავისუფლების ყოვლის მომცველი იდეის მატარებელია. დიადი თოლიას განსახიერება, დაიწყო ფლეტჩერმა აუღელვებლად. და მთელი თქვენი სხეული ფრთის ერთი ბოლოდან მეორემდე სხვა არაფერია თუ არა თვით თქვენი აზრი. ახალგაზრდა თოლიებმა მასწავლებელს ეჭვის თვალი დახედეს. რაებს როშავს? ფიქრობდნენ ისინი. კვდარი მარყუჟის გაკეთებას ასე ვერ ვისწავლით. ფლეტჩერმა ამოიოხრა. აჰო, მაშ ასე, ჰორიზონტალური ფრენით დავიწყოთ, თქვა მან და ახალ ბედები გამოცდელად შეათვალიერა. ახლა კი მიხვდა, რომ მის მეგობარში ღვთაებრივი ისევე არაფერი იყო, როგორც თვით მასში. ზღვარი არ არსებობს, არა, ჯონათან? ფიქრობდა იგი. ძალიან კარგი, ის დროც მოვა შენს ნაპირზე გამჭირვალე ჰაერიდან, რომ გამოგეცხადები და ერთორ ახალ რაღაცას გაჩვენებ. ფლეტჩერი შეეცადა მოსწავლეების წინაშე მკაცრი გამომეტყველება მიეღო, მაგრამ უცაბედად ისინი სხვანაირად დაინახა. ყოველი მათგანის ჭეშმარიტი რაობა აღიქვა და მართალია, ეს მხოლოდ ერთ წამში მოხდა, არა თუ მოეწონა. მთელი გულით შეუყვარდა ის, რაც იხილა. ზღვარი არ არსებობს, არა, ჯონათან? გაეღიმა თოლიას. რიჩარდ ბახი, 1960 წელი.